მოგესალმებით მეგობრებო, აგორა დაბრუნდა ლაივში, დღევანდელი 5 საათიანი ლაივის სტუმარი იქნება. გიორგი ლომინაძე, გირჩის წევრი, მაგრამ გირჩის წევრობის იქით უფრო გვამახსოვრდება, როგორც რაღაცნაირად მარტო მებრძოლი, ესეთი თავისუფალი ბაზრის ანარქისტი. არა, რატო ბევრი შემომიერთდა. ბევრი შემოგიერთდა კი, უბრალოდ რაღაცნაირად ასოცირდები ხოლმე, რომ ხშირად მარტო ხარ ხოლმე რაღაც იდეების დაცვაში, გარდა ამისა თვითონ სახელიც ისე რომ პოლიტიკის მეცნიერულად რომ მიუდგეთ, რაღაცნაირად თითქოს შენ გეკუთვნის სპეციფიკურად საქართველოში შენი დამკვიდრებულია. თავისუფალი ბაზრის ანარქისტი ხარ და შესაბამისად რაღაცნაირად შენი სვენელის ყავს და მაკრიტიკებელიც ხშირიც. ამ ბოლო დროს თავარი საკითხი რითაც შენი ვოლი გამერჩეოდა და რა მე მათ შორის სხვა დენებ ხოლმე ეს არის ცხადია კორონავირუსი და ყოველთვის ახდე ხოლმე ამ ახალი ინფორმაციების მოწოდებას ჩვენამდე გარდა იმისა რომ გიორგი დაინტერესებულია პოლიტიკით, რაღაც პოლიტიკის ფილოსოფიით, მისი ინტერესის სფერო არის მედიცინა და სამედიცინო ამბებში, ტერმინებში ბევრად უფრო კარგად ერკვევი, ვიდრე ეხლა მე თქვა და სხვა იდეოლოგიით მათ შორის დაინტერესებული ადამიანები. ამიტომაც ჩავთვალე საჭიროდ რომ შენთან ერთად ვისაუბრო ერთის მე დაწმოში დღეს რა ხდება, რა მდგომარეობა გვაქვს, რა კვლევები იდება, რას გვეუბნება ეს კვლევები და ამაზე დაყრდნობით რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას პოლიტიკაში და მათ შორის ქვეყანაში. მოგესალმები პირველ რიგში და მადლობას გიხდი რომ მოხვედი ჩვენთან. გამარჯობა ცოტნე, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს და ერთ რამეს შევასწორებ, გადავწყვიტე და საკუთარ თავს უწოდა სრული თავისუფლების მომხრე და არა თავისუფალი ბაზრის ანარქისტი, იმიტომ რომ რა ვიცი, რაღაც ანარქია რა არის, ხალხ ბევრს არ ესმის და რაღაც უარყოფით ასოციაციებს იწვევს, შეიძლება მოგის ახსნაც, მაგრამ ზოგჯერ მეზარება ხოლმე. პრაგმატულად სწორია, ზოგადად თავისუფლების იდეა იმდენად ბუნებრივია და მარტივად აღსაქმელია, რომ კომუნიცირებისას ბევრად უფრო გაამარტივებს საქმეს. რაც შეეხება უკვე დავიწყოთ ამ კორონავირუსით, რომ ითხრა დღეს რა ხდება, რა კვლევები იდება და რას გვეუბნება ეს კვლევები? ბევრი კვლევები დაიდო უკვე, რაღაცები გაირკვა, რაღაცები პირიქით კიდე უფრო ბუნდოვანი გახდა. პირველ ყოვლისა რა არის აღსანიშნავი, როცა დაიწყოს პანდემია, ჯერ ეპიდემია იყო, მაგრამ პანდემიაში გადაიზარდა. ფიქრობდნენ, რომ სიკვდილობა იყო ბევრად უფრო მაღალი. ალბათ პირველ რიგში ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. სიკვდილობა იყო ბევრად უფრო მაღალი. დღეს უკვე ირკვევა, რომ ეგეთი მაღალი სიკვდილობა კი არა და ბევრად უფრო დაბალი სიკვდილობა აქვს. ეს დაადგინეს იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ჩატარდა ბევრი კვლევა, რომელიც გამოიკვლია ანტისხეულების არსებობა ადამიანებში და ანტისხეულები მიუთითებენ იმაზე ადამიანებმა გადაიტანეს უკვე თუ არა ეს ახალი კორონავირუსით ინფექცია, რომელსაც რეალურად სამეცნიერო ენაზე ქვია SARS-2, ანუ SARS-2 მაგ-ვირუსის სახელწოდება და COVID-19 არის დაავადების სახელწოდება და არა საკუთრივ ვირუსის. ვირუსი კიდე მეორე ენად ესე ვთქვათ ხალხურ ენაზე ეძახიან ახალ კორონავირუსს. დროებით ალბათ მე რაღაც ახალი გამოჩნდება და ამას ახალი აღარ ერქვა ალბათ. დროებით იყო ახალ კორონავირუსი ქვია. ხო, ესე იგი ამ კვლევებით დადგინდა რომ ანტისხეულების არსებობა ადამიანის სხეულში, ბევრი ადამიანის სხეულში აღინიშნებოდა და ამან ქვემოთ დასწია სიკვდილების მაჩვენებელი და რატო უყურე ეს ხო ორი რაღაც თანაფარდობა, ერთი არის რამდენი კვდება რიცხვში და მნიშვნელში გვაქვს რამდენი დაინფიცირდა. და როგორც გაირკვა ადამიანების ძალიან დიდ ნაწილს ეს დაავადება გადააქვს სრულად უსიმპტომოდ ან სუბუქად გამოხატული სიმპტომებით, ისე რომ არც კი იწუხებს თავს, რომ თქვათ სამედიცინო დაწესებულებას მიაკითხოს. მით უმეტეს თუ კი იცის, რომ რაღაც შეიძლება კარანტინში მოათავსონ ამის გამო, ეს კიდე უფრო შეიძლება აქვე ითებდეს ამ ადამიანების სულის, რომ თქვათ სამედიცინო დაწესებულებას მიმართონ. და ამ ლოკდაუნზეც რა თქმა უნდა უნდა ვილაპარაკოთ მის თქვათ გვერდით ეფექტებზე თუ უარყოფით ეფექტებზე, რა ვიცი, რაც გინდა ის დავარქვათ. ხო, მოკლედ დადგინდა რომ ეს მნიშვნელოვანი უზარმაზარი ძალიან დიდია და რიცხველი ანუ ადამიანები რომლებიც კვდებიან ისიც კი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას და ორივე მხარე შეიძლება იყოს გადახრილი
ჩემი იქიდან გამომდინარე თვითონ მთავრობას რა უფრო მეტად უნდა რომ იყოს, ანუ მაღალი სიკვდილობა დაფიქსირდეს რატომღაც, თუ პირიქით დაბალი სიკვდილობა დაფიქსირდეს რატომღაც და ეს რიცხვი ლეტალობის ან სიკვდილობის ქართულად შეიძლება ძალიან ადვილად იყოს манипуლირებული. თუ გინდა ამაზე ვილაპარაკოთ, როგორი შეიძლება იყოს манипуლირებული, მაგრამ ჯერ ეს მოდი ეს მოვრჩეთ, რომ მნიშვნელს შევეხოთ, ჯერ ამ რიცხვებზე მე ვილაპარაკოთ. ანუ გაირკვა რომ მნიშვნელი არის უზარმაზარი, მაგალითად ენდრუ კუომომ, რომელიც არის გუბერნატორი თუ გავერნორ ქვია ხო ინგლისურად, ნიუ-იორკის შტატის გამოაქვეყნა ამას წინათ ეს მონაცემები და დაფიქსირებული თვითონ კუომო რა თქმა უნდა დემოკრატია და მის სინტეზებში არანაირად არ შედიოდა რომ ესეთი დაბალი სიკვდილობა ყოფილიყო. ნუ რიგი მიზეზების გამო. მაგრამ ნუ კვლევა ჩატარდა და კვლევამ დაადგინა ეგეთი რაღაცა რომ 10 ჯერ უფრო მეტ ადამიანს აღენიშნება ანტისხეულები, ანუ შესაბამისად აქ ეს ვირუსი გადატანილი. ანუ ინფიცირებული იყო ამ ვირუსით და გამოჯანმრთელდა მერე, ვიდრე არის ოფიციალურად დაფიქსირებული. უფრო მეტიც ეგეთი კაუნტი, ანუ კაუნტის რასაც ახიან ამერიკაში, შტატის კიდე შიგნით პატარა ტერიტორიული ერთეული. კალიფორნიის შტატში ეგეთი სანტა-კლარას კაუნტი არის, სადაც ჩატარდა კვლევა იგივე სახის და იქ 10 ჯერ კი არა 70 ჯერ უფრო მაღალი რიცხვი დაფიქსირდა. ხა წარმოიდგინეთ 70 ჯერ მაღალი რიცხვი თუ დაფიქსირდა, რამხელა უზარმაზარი ხდება მნიშვნელი და რამდენად ამცირებს სიკვდილობის პროცენტს. პროპორცია როგორი? ხო, ანუ ხო რამდენად იცვლება, მაგრამ ნუ 10 ჯერაც რო გაზარდოთ ნიუ-იორკში მოხდა, ეგეც მკვეთრად ამცირებს სიკვდილობის პროცესს. ამას რო შევეშვათ, ხო ეს მეორე კვლევა, რომელიც თქვი გააკრიტიკეს და ნუ რამდენიმე არგუმენტი იყო ამ ხელა შეიძლება იყოს 70 ჯერ მეტი ამბავეაო. ნუ ერთ-ერთი არგუმენტი ისიც იყო, რომ სხვა კორონავირუსის გადატანა, თქვათ, სხვა კორონავირუსებიც არის, ალბათ მარტო ეს არ არის. შეიძლება თქვათ იმაზე გამომუშავებული ანტისხეულები cross reactions აკეთებდეს, ანუ ჯვარედინად რეაგირებდეს ამ ახალ კორონავირუსზე და ეგ ზრდიდეს ცრუ პოზიტიური დიაგნოზების თუ რაც ქვია ამას შედეგების რიცხვს. გიორგი, ასევე ძალიან საინტერესოა ხოლმე ამაზე ხშირად საუბარი. რას გეუბნება კვლევები თუ კორონავირუსი მქონდა, ამის შემდეგ და ნუ გავიგულნეთ რაღაც. მოვიშორე კორონა, ამის შემდეგ არის თუ არა საშუალება ხელმეორედ შემეყავს. ანუ იდეაში ის რომ ჩვენ კორონავირუსი გადავიტანოთ, გვაძლევს თუ არა შანსს რომ გამომიუშაოთ საზოგადოებამ ეს ჯოგური იმუნიტეტს, რასაც ვეძახით. და ნუ აცხადია მე ამაზე პასუხის მიხედვით შემდეგ უკვე პოლიტიკებით განსხვავებული იქნება და არგუმენტების შემდეგ რატომ აკეთება ამას ან იმას. ეგ საინტერესო საკითხია, ჯერ კიდე ერთი კვირის წინ მოგონდა თუ 10 დღის წინ, ორი დღეში მეტის არა, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ამბობდა, რომ რეინფიცირებაო სავარაუდოდ არის შესაძლებელია და ამიტომ აიც და მაიც ეს ჯოგური იმუნიტეტიო, მაგას უნდა დაეყრდნობით თუ ეგ არ იმუშავებს და რაღაცა. მე ჩატარდა კვლევები, სულ ახალი კვლევები, რომელმაც დაადგინა, რომ თუ არ ვცდები ეს იყო სამხრეთ კორეის კვლევარების მიერ ჩატარებული, რომელმაც დაადგინა, რომ რეალურად რეინფიცირება კი არ მოხდა, არამედ PCR ტესტი, რომელიც გამოიყენეს, ნუ PCR ტესტი იცის ალბათ მაყურებელნაც არის, არა ანტისხეულები, არამედ მიმდინარე ინფექციას უნდა ადგენდეს წესით, იმიტომ რომ ამ ვირუსს გააჩნია გენეტიკური მასალა RNA, ანუ რიბონუკლეინის მჟავა, რომლის დეტექციასაც ან აღმოჩენასაც ახდენს ეს PCR, ანუ polymerase chain reaction, ანუ პოლიმერიზაციის ჯაჭვური რეაქციის ტესტი. და როცა შეამოწმეს თითქოს ნუ ადამიანი გამოჯანმრთელდა და რო შეამოწმეს ნახეს რომ ეს PCR ისევ დადებითი იყო რა. და ამიტომ ევარაუდეს რომ ეს ხალხი შეიძლება რეინფიცირდა, ანუ ხელმახლა დაემართა, ანუ იმუნიტეტმა ვერ დაიცვაო. სინამდვილეში როგორც ამ კვლევარებმა დაადგინეს, ეს კი არ მოხდა, არამედ ვირუსის, მკვდარი ვირუსის, ასე ვთქვათ, ნაწილაკები,
მკვდარი ვირუსი ცოტა ისეთი რაღაცაა, იმიტომ რომ ვირუსი ზოგი კვლევარი საერთოდ არ მიიჩნევს ცოცხალ ორგანიზმად, მაგრამ ნუ შევეხოთ მაგას, ანუ არაფუნქციონალებადი ესე ვთქვათ ვირუსის RNA-ის ნაწილაკები ჯერ კიდე იყო შენარჩუნებული ამ გამოჯანმრთელებული ადამიანების სხეულში და იმათი დეტექცია მოახდინა PCR-მა. ეგ არნიშნავს, რომ ეს ადამიანები რეინფიცირდნენ. ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ მათ სხეულში ჯერ კიდე იყო შენარჩუნებული, ესე ვთქვათ, ვირუსის ნამსხვრევები, ესე ვთქვათ, რაც ნუ მოსალოდნელი და გასაგებია. და შესაბამისად რა კიდე ინფიცირება არ ხდება, იმას ლაპარაკი რომ რაღაც ჯოგური იმუნიტეტი ჩვენ ვერ დაგვიცავს და რაღაცა გამოდის რომ უსაფუძვლო იყო მიხვდეთ იმისა რომ ჯანმოს ქონდა თვითონ ამაზე რაღაცა განცხადებები გაკეთებული. თუ ეს არის გამოდის რომ პრაგმატულად სწორი არის რომ საზოგადოება მეტაპობრივად გადავიტანოთ ეს ვირუსი და გამომუშავოთ ამაზე იმუნიტეტი, ხო, იმიტომ რომ 10-რას როდები დაველოდებით, როდის იქნება ამაზე პასუხი არ არსებობს. შესაბამისად, როგორც ვიცი, ჩვენი სამედიცინო პერსონალი არ არის დატვირთული, სრულად კი არა მინიმუმი დატვირთული, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც დღეს არიან, თქვათ, ყავთ ამ სამედიცინო სფეროში, სამავთყოფოებში უფრო სწორად, წესით ესენი, თქვათ, თვითონ ამ ჰუს იმითი რეკომენდაციით სახლებში უნდა იყვნენ, ანუ იმ ტიპის კონდიციაში კორონავირუსით დაავადებული ადამიანები, რომლებიც ნეყვნენ სამავთყოფოში, ბევრად უფრო ნაკლები არიან რეალურად. შესაბამისად, ძალიან ცოტა ადამიანისაა გამომუშავებული ეს რაღაცნაირად ეს ვირუსი, ანუ ვაკავებთ იმით, რომ ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობა შევწყვიტეთ, ცოტა ადამიანს გადააქვს ეს ვირუსი და შესაბამისად დროში ვწელავთ და თუ გავიხსენით, შეიძლება ამან უფრო მთლიანად მაშინ გიჩინოს თავი, ან არა და დროში გავწელოთ უაზროდ და ამან კიდევ უფრო მეტი პრობლემა გამოიწვევს. ანუ ესე იგი ეს კვლევა ამის საშუალებას გვაძლევს ის ბოლო ინფორმაციები, რომ ჯობდა მჯობურ იმუნიტეტზე ზრუნვა თანმიმდევრულად დაგვეწყო თავიდან. ხო, მოდი ეგ თემა უფრო გავშალოთ, რომ ცოტა უფრო მეტად გასაგები გახდეს რაზე ვლაპარაკობთ. ჯერ ერთი როცა ვლაპარაკობთ ამ მრუდის გაბრწყინებაზე, ხო, ეს ყბადაღებული მრუდის გაბრწყინება. პლატო არის თუ რაღაცა. ანუ თუ საქართველოს ჯანდაცვის სისტემაზე ვილაპარაკებთ, ჩემი აზრით მრუდი არა თუ გაბრწყინებული, არამედ ჩაზნექილია. რაც იმას ნიშნავს, რომ ჯანდაცვის სისტემა იმაზე ნაკლებად არის დატვირთული, ვიდრე ჩვეულებრივ არის ხოლმე. ანუ მთელი ეს ლოკდაუნი რო არ მომხდარიყო, ჯანდაცვის სისტემა უფრო დატვირთული იქნებოდა. ანუ იდეა რა იყო ლოკდაუნის, ის კი არა რომ ადამიანები აღარ დაინფიცირებულნი იყვნენ, იმიტომ რომ მაგაზე ყველა თან ხვდებით ჩემი აზრით, რომ ყველა ადამიანის დაინფიცირება საბოლოო ჯამში თუ კი რა თქმა უნდა ვაქცინის გამოგონება არ მოხდა რაღაც დროის რაღაც პერიოდში. შეუძლებელი, ანუ თუ კი ვირუსი თავის თქვათ ბუნებრივ ციკლს გადის საბოლოო ჯამში, ну ყველაზე არ არის ლაპარაკია 60-70%-ზე, ეს 60-70% უნდა დაინფიცირდეს, გადაიტანოს ეს ინფექცია, გამომუშავოს ეს იმუნიტეტი და მერე ის 30 თუ 40% იქნება ამის შედეგად დაცული, ზუსტად ამას ქვია ჯოგური იმუნიტეტი. ანუ ამოცანა ის არასდროს არც ყოფილა, რომ ადამიანებს შორის ამ ვირუსის გავრცელება შევაჩეროთ, იმიტომ რომ ეგ ვერც იქნებოდა ვერასდროს ამოცანა და არც იქნება არასდროს ეგ ამოცანა. ეგ არის, არ ვიცი, რატომღაც ჯერ ამ მრუდის გაბრწყინებაზე იყო ლაპარაკი და მერე გადაერთვნენ, რომ საერთოდ არავინ არ უნდა დაინფიცირდეს, არავინ რაც სისულელია სრული და ეპიდემიოლოგიურ თვალსაზრისით აბსურდია. ხო, ანუ ეხლა დაუბრუნდეთ იმას, რა ქვია, ჯოგური იმუნიტეტს კი არა, მრუდის გაბრწყინება და ჯოგური იმუნიტეტზე მერე ვილაპარაკოთ. მრუდს რატო ვაბრწყინებდით? მრუდის გაბრწყინება გულისხმობს იმას, რომ ერთ ბაშად ან ერთდროულად ბევრი პაციენტი თუ დაინფიცირდა და ამას შორის თუ დიდი რაოდენობით არის, თქვათ, მოხუცებულობა კი არ არის თავისთავად რისკ ფაქტორი იმისა, რომ პაციენტი დამძიმდება და შეიძლება დაჭირდეს რეანიმაციული ღონისძიებები ან თქვათ critical care-საც ქვია ICU-ში მოთავსება ან critical care unit-ში. ანუ ეს კი არ არის რომ ასაკი ადამიანის მეტი, არამედ ის რომ რაც უფრო ვერდებით, მით უფრო ქრონიკული დაავადებების სიხშირე ადამიანებში იზრდება. და რა ქრონიკულ დაავადებებზე ლაპარაკი, რომელიც თქვათ უფრო მძიმედ ხდის ამ COVID-19-ის მიმდინარეობას. ეგენი არის სიმსუქნე და სიმსუქნეზე მიყოლებული დაავადებები, რომლებიც ერთიანად ქმნიან ეგრეთ წოდებულ მეტაბოლურ კომპლექსს.
მეტაბოლურ სინდრომს ბოდიში. ხა მეტაბოლურ სინდრომში რა იგულისხმება? სიმსუქნე თავის რიწოს ტიპი 2 შაქრიან დიაბეტს, მაღალწნევას, ათეროსკლეროზს, გულწრფელთა დაავადებებს, თავის მხრივ მე ეს ყველაფერი როგორიცაა მაგალითად გულის იშემიური დაავადება და საბოლოო ჯამში შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი თქვათ მიოკარდიუმის ინფარქტით ან ინსულტით და ასე შემდეგ. ანუ თქვათ ინტესტინალური ან ნაწლავების განგრენით და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში რის თქმა უნდა ახლა მე რაც უფრო ვერდებით, ესე იგი ეს დაავადებების სიხშირე იზრდება ჩვენ პოპულაციაში. აქედან გამომდინარე ეს პაციენტები, რომლებიც არიან ამ ქრონიკული დაავადებებით დასნეულებულები, არიან უფრო მიდრეკილები, რომ განუვითარდეთ მძიმე ფორმები ამ დაავადების, რომელსაც დაჭირდება თქვათ ამ ინტენსიური ჰოსპიტალური ჯერ ჰოსპიტალიზაცია და მე ჰოსპიტალიზაციის შემდგომი ეტაპი არის უკვე ინტენსიური დახმარების პალატაში მოთავსება, რომელსაც თავის მხრივ შეიძლება თან ახლდეს უბრალოდ ხშირად ახლავს თან ეს ხელოვნური სუნთქვის აპარატისზე მიერთება ანუ ინგლისურად მაგას ვთქვა ვენტილატორი, ანუ ვენტილატორი ჩვენში სხვა რაღაც ნიშნავს. ხელოვნური სუნთქვის აპარატს უფრო ეძახიან. მოკლედ, არსი რა იყო ამ რუდის გაფრთხილების, რომ ესეთი პაციენტები, მძიმე პაციენტები, დიდი რაოდენობით თუ წარმოიშვნენ ან დაინფიცირდნენ და შესაბამისად განუვითარდათ ამ ადამიანების ესეთი მდგომარეობა. ამ ადამიანების მოთავსება ამ ინტენსიური დახმარების პალატებში გადატვირთავს ამ პალატებს, ანუ პალატას თქვა საქართველოს აქ 1000 პაციენტის ერთდროულად ამ პალატებში მოთავსების საშუალება. 1000-ზე თქვა 1050 შემოვიდა, ის 50 გამოდის, რომ როგორ თქვა, ანუ ვეღარ ათავსებ რა ვერსად და გამოდის, უნდა ტრიაჟი გააკეთო. ტრიაჟი რას ნიშნავს? ვიღაცები მოხსნა ამ აპარატიდან და ვიღაც უფრო ვისაც ჭირდება ის მიერთო და გიწევს ესე იგი ამ არჩევანის გაკეთება. რეალურად ეგეთი რაღაცა არც საქართველოში და არც აი ვერც კი ვიხსენებ რომელ ქვეყანაში მოხდა გადატვირთვა. ანუ იტალიაზეა საუბარი რა. არა არც იტალიაში მოხდა გადატვირთვა. ანუ საბოლოო ჯამში მრუდის გაფრთხილების არსი რა იყო? მრუდის გაფრთხილების არსი ის იყო, რომ ის პაციენტები, რომლებსაც ჭირდებოდათ ინტენსიური თერაპიის დახმარება, ანუ critical care ასაც ქვია ინგლისურად, ეს პაციენტები არ დაჩენიყვნენ ამის გარეშე და ამას არ გაეზარდა მათ შორის სიკვდილობა. იტალიაზე როცა საუბრობ, როგორ რატო საუბრობ ხოლმე რა თქვა, მათ მოუწიათ კონკრეტული პაციენტების გამოერთება თქვა და ვიღაც სხვა მეტად ახალგაზრდის შეერთება. ხო, მე არ გამიგია, ანუ ეგეთი რაღაც არ გამიგია, რომ თქვა ტრიაჟი დაჭირვებოდათ იტალიაშიც კი. შეიძლება ვწდები, მაგრამ კარგად არა ვარ შეიძლება მაგ საკითხში ჩახედული. ყოველ შემთხვევაში, აი, ოკეი, შეიძლება იტალია იყო ერთი ეგეთი გამონაკლისი, აი, დანარჩენი რასაც ნიუ-იორკში არ ყოფილა ეგეთი რაღაცა. საქართველოს რაც შეეხება, ახლა დაუბრუნდეთ, ხო, ანუ ამ ძიმეთ ინფიცირებულ ქვეყნებიდან გადმოვიდეთ საქართველოზე. საქართველოში ხო კიდევ ერთხელ ვეტყვი, მრუდი კი არ გაფრთხილებული კი არ არის, მრუდი არის ჩაზნექილი. რაც გულისხმობს იმას, რომ ეს პალატებში კიდე ნუ საწოლები. ეს საწოლები არის იმაზე ნაკლებად დატვირთული, ვიდრე ჩვეულებრივ აგვაქვს ხოლმე დატვირთული. ანუ გადავამლაშეთ, ესე ვთქვათ, თან გადავამლაშეთ ძალიან მაგრად. ძალიან მაგრად გადამლაშებაში გულისხმობ იმას, რომ არათუ დატვირთული არ არის ეს საწოლები, ანუ დატვირთულთან მიახლოებულიც კი არ არის. ნორმალურად ნორმალურ მდგომარეობაში, ნორმალურ პირობებში რო ახლა დატვირთული, იმაზე ნაკლებადაც კი არის დატვირთული ამჟამად. ხა ზუსტად შეიძლება ჩახედული არა ვარ მე მაგ პალატების რაოდენობაში, მაგრამ ეგეთი შეიძლება მექნება ყოველ შემთხვევაში, რომ გადატვირთვისგან ძალიან შორს დგას. ძალიან შორს. ამას გარდა ეს მრუდის გაფრთხილება თუ კი ესე ადვილად მიიღწა და როგორც ჩანს მიიღწა არა იქიდან გამომდინარე რომ თქვათ საქართველოს გაზარდა რაც რეალურად უნდა გაეკეთებინა ჯანდაცვის სამინისტროს რომ უნდა თქვათ ეს capacity რასაც ქვია ჯანდაცვის უნარიანობა უნდა გაეზარდა ჯანდაცვის უნარიანობა კი არ გაზრდილა არამედ უბრალოდ ისეთი მდგომარეობა გვაქვს რომ ძალიან ცოტა არის ის ვისაც ჭირდება ეს ინტენსიური დახმარების პალატაში მოთავსება ეგეთი პაციენტები შესაბამისად გამოდის რომ საქართველოს მთავრობამ
ზედმეტად როგორ ვთქვათ, განადგურა ჩვენი ეკონომიკა, ჩამოშალა ჩვენი ეკონომიკა, იმდენად რომ ამის მიახლოებული საჭიროებაც კი არ არსებობდა. ანუ მეორე უკიდურესობაში ვართ, აი თავიდან ბოლომდე გადავარდნილები. ახლა უკვე საინტერესო არის, უკვე რა ნაბიჯები იდგმება დღეს და რამდენად დროულია. თავით როდესაც ნაბიჯები იდგმებოდა შეზღუდვისკენ, რეგულირებისკენ, აქცენტირება ხდებოდა დასავლეთზე, ძირითადად ევროკავშირზე, მათ შორის ამერიკაზეც უკვე და ცხადი აზიას აღარც ვეხები. დღეს რა მდგომარეობა საერთაშორისო მასშტაბით არიან ქვეყნები თორე რომლებიც ფიქრობენ, რომ შეცდომა დაუშვეს, ან ახლა მკაფიო სხვა ნაბიჯებს გავენ, ან სხვა ტიპის მიდგომებმა აჩვენა რაღაცნაირი შედეგები, რომლებიც აი თურმე ეს ყოფილა სწორი. რაღაცნაირად ყველაზე ისეთი სწორი ფორმა თუ არსებობს ამ ვირუსის გამკლავების პრაქტიკა რომელიმე ქვეყანაში, დღეს რა არის უკვე ტრენდული. ხო, მოდი ჯოგური იმუნიტეტზე ვილაპარაკოთ. და მაგაზე მივავთ ეგ კითხვას ჩვენ დასვი, ხო? რა არის ახლა ეს ჯოგური იმუნიტეტი? ნუ დაახლოებით უკვე თქვი რაც არის, ესე იგი მოსახლეობის სადღაც 60-70% დაიფიცირდება, მე ვირუსი თავის ბუნებრივ ციკლს ამთავრებს. ახალი ვირუსი და რეალურად პანდემიებს იწვევს ახალი ვირუსები ყოველთვის, ანუ არაფერი უნიკალური ამაში არ არის, ეს არის ახალი ვირუსი. ახალი რო არ ყოფილიყო, მაშინ იმედად გვექნებოდა უკვე და შესაბამისად პანდემია არც მოხდებოდა. ხო, ლოგიკურად. აქ და ეხლა რეალურად რა მდგომარეობა გვაქვს ზოგადად მსოფლიოში. და მათ შორის საქართველოში. ამ პანდემიას აჩერებს არა ის, რომ ჯოგური იმუნიტეტი ჩამოგვიყალიბდა. იმიტომ ჯოგური იმუნიტეტის ჩამოყალიბების საშუალება არ მოგცა ჩვენმა მთავრობამ, იმიტომ რომ დაგვრცხა სახლში და ამ ლოკდაუნის გამო ჩვენთანაც და ბევრგანაც ადამიანებმა ვერ შეძლეს დაინფიცირება ამ ვირუსით, რომ გამომუშავებოდათ ეს ანტისხეულები, რომელიც შემდგომი რეინფიცირებისგან დაიცავდა. შესაბამისად, ეხლა როგორი სიტუაცია გვაქვს? კლება არის ბევრ ქვეყანაში აღინიშნება, მაგრამ კლება აღინიშნება იმიტომ კი არა, რომ თქვათ იმუნიტეტი გამოიმუშავეს ადამიანებმა. ანუ ისიც კი ახლა შეიძლება რაღაცა შემეწინააღმდეგოს შენ რა თქვიო რომ რაღაცა იმ სანტა-კლარაში 70-ჯერ მეტი იყო ინფიცირებულიო და ნიუ-იორკში 100-ჯერ მეტი იყო ინფიცირებული. ეგეც კი არის მოსახლეობის მცირე პროცენტი. ანუ რო გადათვალო რამდენი პროცენტია ინფიცირებული, თქვათ იგივე დალოკდაუნებულ ნიუ-იორკში. კიდევ ერთხელ ზუსტად აღარ მახსოვს და რაც არ მახსოვს არ ვამბობ ხოლმე რა. ალბათ მომენახა ეგ ჯობდა, მაგრამ ნუ რაც მახსოვს თუ არ ვწდები რაღაც 15-20%-ს არ აღემატება მოსახლეობის. ანუ ჯოგური იმუნიტეტზე ჯერ ვერ ვილაპარაკებთ, ხო, ეგეთ პირობებში. და საქართველოშიც ხო შვედეთის მაგალითზე რამეს დასვნა შეგვიძლია თქვა იქ შეიძლება. ხო, აი შვედეთში რა ხდება, ეგ არის საინტერესო. ანუ შვედეთში შეზღუდვები იყო, მაგრამ ისეთი მსუბუქი შეზღუდვები, მაგალითად 50 ადამიანის ერთ-ერთი შეკრება იყო აკრძალული და ნუ კიდე რაღაც ეგეთი თქვათ ბარში ან კაფეში თუ აქტივობა ძირითადად უფრო შეეხებოდა ხალხს გავსწრებული შეკრებები. ან თქვათ ბარში თუ არ იცავდნენ სოციალურ დისტანცირებას რაღაც თვითონ ბარის სტრუქტურიდან გამომდინარე ან რესტორნის სტრუქტურიდან გამომდინარე ესეთ იმებს დაწესებულებს ხურავდა თავრობა. მაგრამ ნუ ძირითადად ძალიან მსუბუქი იყო, უბრალოდ არც ის იყო რომ ადამიანებს უთხრა თავრობამ რომ თქვენ ხართ ახლა გადაწყვეტილების მიმღებები, დაიცავით ეს სოციალური დისტანცირება, თუ გინდათ რომ რაღაცა გადავჭეთ, ჩვენ ზრდასრულ ადამიანებად მიგიჩნევთ და აქედან გამომდინარე გენდობით და არ ვთვლით საჭიროდ რომ რაღაც დრაკონული ღონისძიებები გავატაროთ, რაღაც საზღვრები ჩავკეტოთ, ქუჩაში გამოსვლა გიგრძელოთ და ასე რაღაც კომენდანტისად დავაწევთ და რაღაც. ანუ ამან გამოიწვია რა ეგეთი undertaken-ელი არის მაგათი თავარი ეპიდემიოლოგი თუ არ ვწდები. რომელსაც ამასთან განაცხადა, რომ გარკვეული მოდელირებების შედეგად, აი მოდელირებებზეც ვილაპარაკოთ კიდე, მოდელირებების შედეგად სტოკჰოლმში მიიღწევა ჯოგური იმუნიტეტი სადღაც მაისის შუა რიცხვებისთვისო. მაგრამ ეგ ანიშნავს, რომ მთელ შვედეთში მიიღწევა ჯოგური იმუნიტეტი. იმიტომ რომ სტოკჰოლმი იყო თქვენ ეპიცენტრი ამ ყველაზე მეტი იქ იყო ინფიცირებული და გადამისამჭიდროა მეტად. ხო, ნუ ქალაქია თავისთავად. იგივე თქვა ნიუ-იორკშიც რატო იყო ესეთი მაღალი ინფიცირების დონე, იმიტომ რომ ნიუ-იორკი არის უზარმაზარი მეგაპოლისი, სადაც ძალიან მჭიდრო კონტაქტი ხდება ადამიანებთან. კვადრატულ მეტრზე ბევრი ადამიანი. და ეს ხოთაშორის საყურადღებია იმით, რომ არ შეიძლება ესეთი რაღაც ერთი მიდგომა იყოსო ყველა შტატის მიმართ, იმიტომ რომ სხვა შტატები რაღაც Midwest რასაც ქვია, იქ იმხელა ფართობზეა გაფანტული მოსახლეობა, რომ აი წარმოუდგენელი სისულელია, რომ ნიუ-იორკის მიდგომები
იგივე თქვა ლოკდაუნი რაღაც მე ზოგადად ლოკდაუნს არ ვეთანხმები არც დიდი ქალაქების შემთხვევაში, მაგრამ მით უმეტეს უფრო აბსურდი გამოდის ეს რო ესე რაღაც ბლანკეტულად გადამოგაქ ისეთ შტატზე, სადაც არ ვიცი 100-ჯერ უფრო ნაკლები ადამიანი ცხოვრობს 1 კვადრატულ მეტრზე, თუ რაც აგვი 1 კვადრატული. ანალოგიურად შეხება აქ თბილისის რეგიონებში შეიძლება რაც ეგ შეიძლება ითქვას. მოდელირებაზე თქვენ რომ ამაზე შეხება აქ. რასტი შტატის მოდელირება რო გამარკვიეს. სანამ მაგაზე გადავალ ის თქმა მინდა შვედეთს რო დავამთავროთ. ანუ შვედეთს აკრიტიკებენ ხშირად იმის გამო რომ საკმაოდ მაღალი სიკვდილობა აქვს მის მეზობელ ქვეყნებთან განსაკუთრებით ფინეთთან თუ ვთქვი და დანიასთან შედარებით. ამავე დროს თუ კი შეადარებთ თქო სხვა დალოკდაუნებულ ქვეყნებს, როგორიცაა თქო დიდი ბრიტანეთი, განსაკუთრებით ბელგიაში რაღაც კატასტროფა ხდება, არ ვიცი რატო. ესპანეთი, იტალია და ანუ კიდე რამდენიმე იმათთან შედარებით ბევრად დაბალი სიკვდილობა, მაგრამ არა მის უშუალო ამ სკანდინავიურ მეზობლებთან შედარებით. ამის ახსნა შეიძლება რამდენიმე რაღაც არის, ესე იგი რაღაცა ობიექტური კრიტერიუმები, ობიექტური ფაქტორები, რატომაც არის შედარებით მაღალი სიკვდილობა შვედეთში და არის უფრო შეცდომები თუ გადაცდომები, რომელიც დაუშვა შვედეთის მთავრობა. ეგეთი გადაცდომები და შეცდომებიდან შეიძლება ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი იყო და თვითონ აღიარებენ ამას, ის რომ ვთქვათ nursing home, ანუ მოხუცებულთა სახლები არ ჩაკეტეს და არ მოახდინეს ამ ადამიანების იზოლირება შემდინარე კოვიდიანი პაციენტებისგან. იმიტომ რომ ესე რომ შევიდნენ შეიტანეს ეს ინფექცია ამ სახლებში, მერე გადაზდეს იქ ყველაზე მაღალი რისკის მქონე პოპულაციას, ამ მოხუცებს და სნეულების პოპულაციას და ამან დაახლოებით 50% ყველა გარდაცვლის მთელ შვედეთში არის ზუსტად ამ nursing home-ების ან მოხუცებულთა სახლების ბინადრები, ესე ვთქვათ, რაც ქვია მას კლიენტები. შესაბამისად, ეგ იყო ერთი დიდი შეცდომა, რომ ეგ ვერ მიაქციეს მაგას ყურადღება და არ მოახდინეს ამ მოხუცებულთა სახლების იზოლირება. ჩვენზე თუ გადმოვიდათ, ჩვენთან ძალიან იშვიათია მოხუცებულთა სახლები, ანუ ხშირად ამბობენ ხოლმე მაგას ვითომ იმითი, რომ აი იქ იზოლირებული იყო თქვათ ევროპაში, იმიტომ რომ ჩვენ ხომ მოხუცებულთა სახლები არ გვაქვს, ნუ ცოტა გვაქვს ძალიან რაღაცები არის ხო და ჩვენ დღეს მოვისმინე ინფორმაცია რომ სადღაც შევიდა რომ რაღაც მოხუცებულთა და გამიკვირდა რომ არც მეგონა თუ ქონდა საერთოდ, მაგრამ ნუ შევაშვით მაგას ცოტა ძალიან, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენი მოხუცები ცხოვრობენ ჩვენთან ერთად რაღაც ესეთი დიდი ოჯახის სტრუქტურის სახით, განსხვავებით თქვათ ამ ევროპული ქვეყნებისგან, სადაც ეგრე არ ხდება, ხო? ხშირად. მაგალითად იგივე შვედეთში ძირითადად მიყავთ ეს მოხუცები უკვე მიყავთ რა თვითონ მიდია ხა მიყავთ ცოტა არასწორი ტერმინია ამ იმაში რა ქვია მოხუცებულთა სახლებში. ხო და ამას ისე გამოყავთ ხომ რომ ეს არის ვითომ ის მიზეზი რის გამოც ჩვენთან თქვა ჯოგური იმუნიტეტის მიდგომა არ იმუშავებდა. ჩემს პირიქით არის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვა ცოტა ძნელია რომ მოახდინო იზოლირება, თქვა შენი ბებია ბაბუის ცალკე რაღაცა ოთახში ან ცალკე რაღაცა უქირავო ან რაღაც მაგდაგვარი ბინა ჩვენ პირობებში, საქართველოს პირობებში. ამის მიუხედავად, ზუსტად ის რომ ჩვენ არ აგვაქვს ესეთი დიდი მოხუცებულთა, ხო, რა დამოწმე თქვა, ზუსტად იმასთან, დანიასთან და ფინეთთან შედარებით, იქაც აქვს მოხუცებულთა სახლები, მაგრამ პატარა მოხუცებულთა სახლები აქვს და შვედეთი განთქმული იყო იმით, რომ ქონდა დიდი ზომის მოხუცებულთა სახლები და ამან გამოიწვია ზუსტად ეს მაღალი სიკვდილობა, ერთ-ერთი მიზეზი ეგ იყო. ხო, ანუ ჩვენთან ეგ რო არ არის, პირიქით მაგიტო ჩემი კარგად იმუშავებდა და დაბალი სიკვდილობა ექნებოდა ამ ჯოგური იმუნიტეტის მიდგომაზე, ზუსტად მაგითო რომ ეს მოხუცები არ არიან ერთად რაღაც შეყრილები რაღაც ხო, ერთმა უპასუხისმგებლო ქცევამ და ადამიანმა არ შეიძლება ხო მთელ თაობას ვერ შეიწიროს ამ კონკრეტული ოჯახი ან კონკრეტულებაზე როგორ დაიცავ შენ ჰიგიენას და ერთი შეცდომა შეიძლება გავრცელდეს ყველას. ხო, მაგას მომავალ, ანუ იტალიაზე მაგალითად ესეთი ინფორმაცია გავრცელდა რომ იტალიაში აუ დამოვიწყდა იმ რეგიონის სახელი, სადაც ყველაზე ეპიცენტრი იყო ამ კოვიდის. რაც ქვია, იმის პრეზიდენტმა, იმ რეგიონის პრეზიდენტმა ის ესეთი რაღაც გამოსცა ბრძანებულება, რომ ამ COVID-19 პაციენტების მიღებაში ფულს უხდიდა იმათ მოხუცებულთა სახლებს. ანუ ხელოვნურად შეტენა ეს პაციენტები იქ, სადაც პირიქით რისგან უნდა მოერიდებინა. წარმოიდგინე, ამხელა შეცდომა იყო იმ თავრობის მხრიდან
და ამან გამოიწვია ზუსტად ის, რომ იტალიაში ეს თავარი შეიძლება კი ალბათ თავარი მიზეზი ეგეც იყო ერთ-ერთი მთავარ შემთხვევაში რომ ეგეთი მაღალი სიკვდილობა აღინიშნა იტალიაში ზუსტად იმიტომ რომ ესეთ იდიოტური რაღაც გააკეთა იქაურმა პრეზიდენტმა და შეუშვა ეს კოვიდიანი ფულს უხდიდა პირიქით იმათ რა ქვია მოხუცებულთა სახლებს რომ ეს პაციენტები მიიღოთ იმათაც მიიღეს და იმათ გადაძდეს მე კი ხარ გადავიდეთ ამ ხაზ ბოლოს საკითხზე ან გახსნის პოლიტიკა როგორი არის რა ტენდენცია არის სხვა ქვეყნებში მათ შორის რომელმაც ეგრეთ თქვა ჩაკეტეს აი დღეს რა ეგ არის კიდე რთული საკითხი იმიტომ რომ გაუგებარია ხო რას ვამბობდი ანუ ეხლა რატო არის თქვათ ქვემოთ წამოსული ამ შემთხვევების რაოდენობა იმიტომ კი არა ვთქვათ რომ ჯოგური მეტად განგვივითარდა იმიტომ რომ ლოკდაუნში ვისხედით ხო არამედ იმიტომ რომ ზუსტად ის რომ დათბა და რაღაც ფანჯრები გავაღეთ გარეთ გავედით იმდენ დროს აღარ ვატარეთ შენობის შიგნით. ზუსტად ეს რესპირატორული ინფექციები დიდი რაოდენობით გადაეცემა ზუსტად როცა ვართ შენობის შიგნით თავშეყრილები. ჩემი აზრით ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც კონტრპროდუქტიული იყო ლოკდაუნში ადამიანების დასხმა. ზუსტად ეგ იყო რომ როცა ერთ შენ რაღაცა თქვათ ერთ ბინაში არის ბევრი ადამიანი ერთდროულად ეს ადამიანი რაღაც ერთმანეთს ახველებენ რაღაც სუნთქავენ ამ დროს და ეს ვირუსები არის ერთად თავმოყრილი და ზუსტად მაგ შემთხვევაში უფრო დიდი შანსია იმისა რომ იმ მაღალი რისკის ადამიანებს რომლებიც არიან მოხუცებულები და ან სნეულები აი ამ ადამიანებს გადაედოთ ეს ვირუსი ან პირიქით ეხლა რომ გამოვედით გარეთ ზუსტად ეს შეიძლება აქვე ითებდეს ვირუსის სიცოცხლის უნარიანობას ვირუსის სიცოცხლის დაინფიცირების იმას რიცხვს ანუ გადაცემის რიცხვს ეხლა უკვე თქვათ გავხსენით ეს ლოკდაუნები და ბევრი ქვეყანა მიხვდა რა ანუ მოსალოდნელიც იყო საბოლოოში რომ რამდენ ხანს უნდა იგრძნო ლოკდაუნში ხო ეკონომიკა გაჩერებულია ყველანი ვღატაკდებით საბოლოოში ხონდა მაინც გამოხვიდიან ლოკდაუნიდან ანუ ეხლა კი გამოდიან ეს ადამიანები ლოკდაუნიდან და ბევრ ქვეყანაში აღინიშნა უკუტალღა ხო ანუ ეს მეორე ტალღა ესე ვთქვათ ზუსტად იმის გამო რომ არ ქონდათ ჯოგური იმუნიტეტი მაგრამ ჩემი აზრით ზაფხულის პერიოდში ნუ მაისში უკვე საკამოდ თბილა ბევრ ქვეყანაში მათ შორის საქართველოში ეხლა რომ ბოლომდეც გახსნან ეგ იქნება ერთ-ერთი სწორი ნაბიჯი იმიტომ რომ ჯერეთ ზუსტად იმიტომ რაც უკვე ვთქვი რომ შენობებში აღარ ვართ ისეთი სწრაფით აღარ ხდება გადაცემა და ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს მთელი ზაფხულის პერიოდი თუ კი ლოკდაუნი არ გვექნება საერთოდ ზუსტად იმას შეიძლება გამოვიყენოთ რომ გადატვირთვის გარეშე საშუალო ჯოგური იმუნიტეტი განვითაროთ გადატვირთვის გარეშე ხო ეგ უნდა მეთქვა რომ შემოდგომას როცა ისევ შევბრუნდებით შენობებში და დავიწყებთ ერთმანეთზე მიხველებას და ერთმანეთს გადაცემას ამ ვირუსისა არ დაბრუნდეს ეს შენ რას ფიქრობ გიორგი ჩვენ რა სტადიაზე ვიქნებით ახლა ვთქვი ეხლა ეს ექიმები ვერ საუბრობ რომ ეს პიკი ორ კვირაში სამ კვირაში და ეს რაღაცა ცოტა უკვე სასაცილოს გახდა და რაღაც ხალხი ამაზე ხუმრობს კიდევაც შენ როგორ თვლი ჩვენ საერთოდ რამდენი ადამიანი შეიძლება იყოს უკვე დაინფიცირებული და რამოდენიმე კვირა არის შიდა გადაცემა უკონტროლო დაწყებული ხო ანუ მაგაზე არსებობს რამდენიმე მოსაზრება რომ შეიძლება პირიქით იყოს შეიძლება პირაქეთ იყოს ანუ რის თქმა მინდა და ბევრი ვარაუდობს რომ ბევრად მეტია ინფიცირებული და მეც ვეთანხმები მაგ მოსაზრებას რომ საერთოდ ბევრად მეტია ინფიცირებული და ტესტირება რო არ ხდება ამიტომ არა გვაქვს ესე იგი წარმოდგენა იმაზე რამდენია ინფიცირებული რეალურად მაგრამ მაშინ ისმის კითხვა რომ რატო არის ესეთი დაბალი სიკვდილობა და ვინც გარდაიცვალა მე მგონი 9-ზე ვართ ხო ახლა რამდენი გადაცვლილება ციფრს არ გაცდენილა ზუსტად რიცხვი არ არის ხო ანუ 9-ზე ვართ აქედან გამომდინარე მაშ რანაირად ხსენით ესე დაბალ სიკვდილობას თუ კი ბევრი არის ინფიცირებული აქ უკვე უნდა შევეხოთ იმ საკითხს როგორ აი რიცხვებზე ვილაპარაკოთ ცოტა ანუ რატო არის ადვილად манипуლირებადი სიკვდილობის პროცენტი და ზოგადად სიკვდილზე რაოდენობა ეს იხსნება რამდენიმე ფაქტორით, ანუ რისი გაკეთება შეუძლია მაგალითად მთავრობას და თვითონ მთავრობის ინტერესი შეიძლება იყოს დიამეტრულად სხვადასხვანაირი ჩემი აზრით. მაგალითად იგივე ნიუ-იორკის მთავრობას ჩემი აზრით და ღრმარწმენით ქონდა ეგეთი ინტერესი, რომ ხელოვნურად გაებერა
COVID-19-ით გარდაცვლილთა რიცხვები, ამას ჰქონდა მთელი რიგი პოლიტიკური მოტივები, დაწყებული იქიდან, რომ იმის ჩვენება, რომ თქვა ტრამპი ვერ გაუმკლავდა ეფექტურად ამ ინფექციას და ამან ეს რაღაც კატასტროფა გამოიწვია და ეს თვითონ ტრამპის რეიტინგს დაარტყამდა და მე შეიძლება თქვა არჩევნები საპრეზიდენტო რომელიც კარზე აქვს მომდგარი წაეგო ან ხო ხვდებით როცა თითოეულ შტატში არის ან რესპუბლიკელი გავერნორი ან გუბერნატორი ან არის დემოკრატი და იმათ სხვადასხვა ინტერესები ის ფედერალური მთავრობის არ გავს საქართველოს მთავრობას რომელიც არის რაღაცა უნიტარული სახელმწიფო ჩვენ შემთხვევაში შემეს პირიქით არის ან ჩვენ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა პირიქით იმით იწევს ქულებს და იდეაში ტრამპის გადასაწყვეტი რო ყოფილიყო ტრამპიც ეგრე მოიქცეოდა ჩემი აზრით ანუ პირიქით გადახრიდა ამ რიცხვებს რაღაცნაირად იქითკენ რომ დაბალი სიკვდილობა ეჩვენებინა. უბრალოდ იქ რა კი გუბერნატორი იყო დემოკრატი, იმან უკუღმა გააკეთა. ეს როგორ შეიძლება მოხდეს? ხო, აი როგორ შეიძლება მოხდეს მაგაზე ვილაპარაკოთ. 9-ვე გარდაცვლილის, რომელიც საქართველოს ვილაპარაკოთ, დანაშაულს რო წავიდეთ. 9-ვე გარდაცვლილის აღენიშნებოდა თანხლები მძიმე ქრონიკული დაავადებები. ისმის კითხვა. ეს COVID-19-მა მოკლა ეს ადამიანები, ანუ COVID-19-ით ინფიცირების გამო გარდაიცვალნენ. თუ საერთოდ რა ტიპის ფაქტორი იყო? ხო, ანუ რა ფაქტორი იყო? უფრო დაამძიმა მათი მდგომარეობა და უბრალოდ მოუსწრაფა სიცოცხლე რამდენიმე დღით, რამდენიმე კვირით ან რამდენიმე თვით. თუ საერთოდ არანაირი ფაქტორი არ იყო და უბრალოდ ეს ადამიანები კვდებოდნენ თავით რაღაცა დიაბეტით და მასზე დართული მიოკარდიუმის ინფარქტით და პარალელურად დაინფიცირდნენ ამ COVID-ით და რომ PCR-ი გააკეთეს ეს ტესტი, ნახეს რომ აი ადამიანი კვდება და მოდი დავწეროთ რომ რა კი COVID-ზე არის დადებით, დავწეროთ რომ სიკვდილის უშუალო მიზეზი არის COVID-19. ეხლა აქ უნდა შევეხოთ სიკვდილის სერტიფიკატი როგორ იწერება, იმიტომ რომ მე პათომორფოლოგი ვარ და ჩემი ეს რაღაც დიდი დარღვევა ხდება, ანუ გაყალბება ხდება ამ სიკვდილის სერტიფიკატების. სიკვდილის სერტიფიკატი იწერება შემდეგნაირად. დაავადება, რომელმაც თქვათ, უშუალოდ გამოიწვია სიკვდილი, ანუ რის გამოც დადგა გარდაცვალება, პაციენტის ეს გამოდის როგორც სიკვდილის სერტიფიკატში უნდა გამოდიოდეს როგორც სიკვდილის უშუალო მიზეზი. მაგრამ ამ სიკვდილის უშუალო მიზეზს შეიძლება ქონდეს ქვემდებარე მიზეზები. აი, უფრო გასაგები რო გახდეს, რაზე ვლაპარაკობთ. მაგალითად, თქვათ, იგივე დიაბეტიანი პაციენტია, ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი აქვს ათეროსკლეროზი, აქვს გულისისხმიური დაავადება და ამ ნიადაგზე, ქრონიკული ამოტყუპია, ხო ეს? ამ ნიადაგზე მას კიდე დაემართა ეს COVID-19-ის ბრონქოპნევმონია, დაინფიცირდა და დაემართა ბრონქოპნევმონია. და განუვითარდა მიოკარდიუმის ინფარქტი, მიოკარდიუმის ინფარქტს აიწვევს გულს აქვს კორონარები, ანუ მის კვებავის სიზარღვები, რომელშიც ჯერ ნელ-ნელა შეიძლება ავიწყდეს ათეროსკლეროზული პროცესი, ანუ რაღაც ქოლესტეროლი და სხვა ნივთიერებები გროვდება კედელში და კედელში ჩაგროვების გამო სანათლის შევიწროებას იწვევს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეგ კი არ კლა ეს იწვევს გულისისხმეური დაავადებებს, ანუ ფიზიკური დატვირთვის დროს ადამიანს აქვს აი სტენოკარდიას რო ეძახიან ტკივილი კონკრეტის მიდამოში. მაგრამ ეგ კი არ კლავს როგორც წესი ამ პაციენტებს, არამედ ის რომ ეს ფოლაკი რომელიც არის ამ ჩამოყალიბებული ამ კორონარულ არტერიაში მისი მთლიანობა ირღვევა და ეს შიგთავს ეძლევა საშუალება რომ სისხლთან შევიდეს შეხებაში და ეგრევე იწვევს ძალიან ეს არის სისხლის შედედების გამომწვევია და შესაძლოა თრომბოგენული სამეცნიეროზე რო თქვა და ამის გამო ეგრევე იწვევს ამ სანატურის სრულ დახშობას. იმიტომ რომ აქეთ ეს ფოლაკიზის რომელიც მანამდე ნელ-ნელა ავიწროვდა და რაც დარჩენილი იყო იმ სანათუსაც მთლიანად ჩაავიწროვებს, მთლიანად ჩაკეტავს ეს ახლად ფორმირებული თრომბი. ამას ქვია მიოკარდიუმის ინფარქტი, იმიტომ რომ სისხლი თუ არ მიდის გულისკუნთთან და გულისკუნთი იწყებს კვდომას და ამას შეიძლება შედეგები მოყვეს ბევრი ძალიან უსიამოვნო რაც შეიძლება დამკვიდრდეს სიკვდილით. მაგრამ სიკვდილის მიზეზად იმას კი არ ვწვეთ, რომ გული გაუჩერდა და ამის გამო მოყვა. ანუ ეგ არ არის სიკვდილის მიზეზი. სიკვდილის მიზეზი არის გულის უშუალოდ გაჩერება რამ გამოიწვია და ეგ არის მიოკარდიუმის ინფარქტი. ანუ მიოკარდიუმის ინფარქტი გამოდის პირველ ხაზზე როგორც სიკვდილის უშუალო მიზეზი, მაგრამ მიოკარდიუმის ინფარქტი როგორც ეგეთი ხო არ იყო დაავადება რომ კორონასთან მიმართებაში ხარ. აი ხა მიდიოდა კორონასთან მიმართებაში, მაგრამ ამის ქვემოთ იწერება შემდეგ ხაზებზე ესეთი რაღაცა
ჯერ ესე იგი სიკვდილის უშუალო მიზეზი მიოკარდიუმის ინფარქტი და მე უნდა დაიწეროს გამოწვეული შაქრიანი დიაბეტით, გამოწვეული იმითი გულის შემივრ დაავადებით, გამოწვეული არტერიული ჰიპერტენზიით, გამოწვეული თუ სიმსუქნე უნდა საერთოდ ექნებოდა სიმსუქნე, შაქრიანი დიაბეტი ქონდა ტიპი 2, გამოწვეული რაღაც მეორე ხარისხის სიმსუქნე და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე, ანუ ეს არის კომპლექსი, რომელმაც უშუალოდ მიგვიყვანა სიკვდილამდე. და შემდეგ უკვე შეიძლება დაიწეროს სიკვდილის დადგომაში მონაწილე სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორები. და აი მაგ ხაზზე რელაც უნდა წავიდეს ზუსტად ეს ამ შემთხვევაში სხვა შემთხვევაში შეიძლება სხვანაირად იყოს. მე ამ კონკრეტულ მაგალითზე ვლაპარაკობ, ჩემი მაგალითად ვთქვათ, სცენარიად წარმოვადგინე. აი ბოლო ხაზზე უნდა დაიწეროს უკვე ვთქვათ COVID-19-ით გამოწვეული ბრონქოპნევმონია. დავით, მანიპულირება მიმაძლევს საშუალებას რა ტიპის ფაქტორად განვიხილავ კორონავირუსით იყო ადამიანი დაღუპულად ამ რიცხვში ესე დაღუპულად წარმოვადგინოთ თუ სხვა რაიმე დაავადებით შემიძლია მანიპულირება. კი, ანუ თუ კი თქვათ ეგეთი ინსტრუქტაჟი აქვს მიღებული ექიმებს, რომლებიც ამ სიკვდილის სერტიფიკატს წერენ, რომ თუ კი უბრალოდ ადამიანს აქვს ამოეთესება, ესე ვთქვათ, ან ამოვამ PCR-ით, ამოეთესება არ არის კარგი სიტყვა, არასდროს ანუ ამოვამ PCR-ით დადებითი პასუხი კორონავირუსზე, ახალ კორონავირუსზე, პირდაპირ ინსტრუქტაჟი ჰქონდათ ნიუ-იორკში ექიმებს ეგეთი, რომ გააფორმეთ ეს როგორც მთავრობის ოფიციალური განცხადება, ეგეთი, რომ გააფორმეთ ეს როგორც გარდაცვლილი COVID-19-ით. რატო იყო ეს საიდან მოვიდა ესეთი განცხადება? როგორც ჩანს კი არა არის მაგის მტკიცებულები, რომ ეს იყო CDC-ის განცხადება. CDC არის Center of Disease Control, მაგრამ აქ საინტერესო ის არის სხვა ქვეყნებმა რატომ იბაძეს მაგას. უბრალოდ იტალიაში მაგალითად ეხლა არის დიდი მაღაზია, დიდი დავა და ჩხუბი ატეხილი, რატო აფორმებდნენ აი ამ სახით, ანუ უნდა თქვა აი რაც სცენარიაც მოვყევი, ხო? ეგრე გარდაცვლილი პაციენტის ამბავში მე როგორც მოვყევი, ეგრე რომ დაეწეთ, მაშინ გამოვიდოდა რომ სიკვდილის მიზეზად გამოვიდოდა მიოკარდიუმის ინფარქტი. და ის რაც არის ის საერთოდ როგორ თქვა, ანუ სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის COVID-19-ით გამოწვეული ბრონქოპნევმონია. საერთოდ არ ჩაითვლებოდა სიკვდილის უშუალო მიზეზად, ხო? და შესაბამისად ვერც იმ სტატისტიკას ვერ გაბერავდა. მაგრამ იმის გამო რომ ეს ქვედა ხაზზე დაწერილი COVID-19-ის ბრონქოპნევმონია ამად აკაჩეს ზემოთ დაწერეს პირველ ხაზზე და სიკვდილის უშუალო მიზეზად ეგ გააფორმეს კიდევ ერთხელ იგივე ნიუ-იორკში, იგივე იტალიაში და ბევრ სხვა ქვეყანაში. აქედან გამომდინარე მოხდა მანიპულირება სიკვდილის სერტიფიკატის და აქედან გამომდინარე როგორ ვთქვათ გაბერა ამან COVID-19-ით გადაცვლილთა პროცენტი მკვეთრად. ეხლა პირიქით მანიპულირება შეიძლება გაკეთდეს. პირიქით მანიპულირება რა არის? თქვა აი თავრობას, თქვა საქართველოს თავრობას შევეხოთ და რომ გავიდეთ თან. ანუ სხვა საქართველოს თავრობას აქვს ეგეთი ინტერესი, რომ წარმოაჩინოს მისი ამომრჩევლების და ანუ ზოგადად მსოფლიო ასპარეზი ისე წარმოჩინდეს, რომ ძალიან ეფექტურად ებრძვის COVID-19-ს. რა შეიძლება რომ გააკეთოს ამ შემთხვევაში საქართველოს თავრობა? პირიქით გაუკეთოს მაგძლაც ჩამოიტანოს ამ ქვედა ხაზზე. კი, ანუ თუ კი არ გავაკეთებ ტესტირებას ამ რა ქვია, თქვა იგივე თქვა, თან არასაუს კრიტერიუმი რის მიხედვითაც უნდა ვიხემძღვანოთ, იმიტომ რომ თუ კი რეალურად არსებობს, ანუ ადრე ეგრე ვწერით, როგორც მე სცენარში როგორც მოვყევი, მაგრამ ეხლა ყველაფერი ამოყირავებულია და გაყალბებული სიკვდილის სერტიფიკატები იწერება. ანუ რის მიხედვით ვამბობ საერთოდ თუ თქვა დაბალი სიკვდილობა საქართველოში. აი თქვა იგივე მიოკარდის ინფარქტით კვდება ადამიანი. ხო შემიძლია მე რო ეს რაღაც გავაკეთო, დავწეროთ მიოკარდის ინფარქტით გარდაიცვალა. შემიძლია. მაგრამ თუ გავუკეთებ ამ PCR ტესტ COVID-19-ზე, შეიძლება COVID-19 პასუხი იყოს დადებითი. მაშინ რა უნდა გავაკეთო? დავწერო რომ COVID-19-ით გარდაიცვალა? ეს ხო იქნება მცდარი მანიპულირება, მაგრამ თელესტოფლიო თუ მცდარად მანიპულირებს, მაშინ რა გამოდის რომ საქართველოს ხო, ანუ ის პაციენტებიც კი 9 პაციენტი, რომელიც თქვი, იმ 9 პაციენტის შემთხვევაშიც ყველაზე შეიძლება 1-2 მაინც იყოს ისეთი როცა ნამდვილად იყო მე არ ვამბობ რომ არასდროს არ არის COVID-19 სიკვდილის უშუალო მიზეზი COVID-19-ის გამოწვეული ბრონქოპნევმონია ან რაღაც სხვა თქვათ თრომბოზი ან რაღაც იმიტომ რომ სიძახვის დაზიანებს მარტო ფილტრით არ შემოიფარგლება ეგ ვირუსი მაგრამ შევეშვოთ მაგას ანუ მე იმის თქმა მინდა რომ ამ 9 პაციენტებიდან აბსოლუტური უმრავლესობა ალბათ 7 მაინც შეიძლება 8 გარდაიცვალა რეალურად რაღაც სხვა დაავადებით
და თვითონ აღიარებენ მაგას ექიმები, რომლებიც ლევანატიანი და ის მეორე ქალბატონი გამოდის ხოლმე კიდე, რომელიც ამას მოგვახსენებენ და თვითონ ამბობენ მაგას, რომ პაციენტს ჰქონდა დამძიმებული ანამნეზი, ჰქონდა ეს ქრონიკული დაავადებები, ესა და მაინც გადაიცვალა COVID-19. COVID-19 რანაირად გარდაიცვალა, თუ კი ამდენი რაღაცა ის ქრონიკული დაავადება ჰქონდა, რომლებმაც უშუალოდ გამოიწვიეს სიკვდილი. ანუ რატო ამბობ მაშინ რომ COVID-19 გარდაიცვალა? ხო და ეხლა წარმოვიდგინე რომ ეგეთი რაღაცა სხვა შემთხვევებშიც რო კეთდებოდეს, უბრალოდ უნდა მოვახდინოთ იმ პაციენტების ტესტირებაც. COVID-19 თუ მოვახდინოთ ტესტირებას და გამოვა რომ იმ პაციენტებშიც არის ინფიცირება სახეზე, მაშინ რა უნდა გავაკეთო? ეს პაციენტები დავწერო, იგივე სახით დავწერო, როგორც ამ 9 პაციენტზე დავწერე, მაშინ ეს ხოსიკვდილობას გაზრდის. მაგრამ რამდენად სწორია ზოგადად ეგ? სუფთა პათომორფოლოგიური თვალსაზრისით არასწორია. მაგრამ ამ 9 პაციენტზე შემთხვევაში რატო გავაკეთეთ ეგრე მაშინ? თუ არასწორი. ანუ ხო ხსები რამდენად რთული რაღაცა. გიორგი რო შევაჯამო მთელი ჩვენი გადაცემა, ესეთ მარტივ ფორმულას. ლოკდაუნზე არ გველაპარაკე. მაშინ სხვა დროს შევხვდები ბევრი. არა, ორი სიტყვით ვიტყვი ლოკდაუნზე. კაი, ორ სიტყვას. ანუ მე არა ვარ ლოკდაუნის მომხრე. უფრო მეტიც ჩემი აზრით საზოგადოებრივი ჯანდაცვა არ უნდა იყოს მთავრობის საქმე. და ვიღაცა ექსპერტები არ უნდა გამოდიოდნენ და არ უნდა ამბობდნენ რომ აი ჩვენ თქვით ესე და რაღაცა მოდელი გავაკეთეთ და მოდელზე გვინდა და გველაპარაკა აქ მოკლედ შევეხები ანუ ნილ ფერგიუსონმა გააკეთა რაღაცა მოდელი დიდ ბრიტანეთში რომელმაც ვითომ თქვა რომ ამდენი ადამიანი გარდაიცვლება ჯერ ძალიან ბევრი თქვა მე თვითონ ჩამოწია ქვემოთ და ამის გამო თქვათ ბორის ჯონსონის მთავრობა თქვა რომ არ გვინდა ეს რაღაც ჯოგური იმუნიტეტის მიდგომა ანუ ნებაყოფლობითი მიდგომა და ჩავიკეტოთ და ვიხდეთ სახლებში მიუხედავად ამისა, რომ დიდი ბრიტანეთს დღეს აქვს კატასტროფულად მაღალი სიკვდილობა. ანუ რისი თქმა მინდა, ეს მოდელი აღმოჩნდა სულად მცდარი. გამოდის რომ ხა ვიღაცა შეიძლება შემეკამათოს რომ თავი ნახო არ იცოდნენ აი რასაც შენ ლაპარაკობ რა რაღაცა სიკვდილობა რამდენი იყო ისა გამოდის რომ ცენტრალიზებულად კი არ უნდა მივდგომოდით ამ საკითხს, ანუ ცენტრალური დაგეგმარების გამო დაიშალა საბჭოთა კავშირი. და ესეც არის საკითხი, რომელიც ცენტრალურად დაგეგმარდა. ცენტრალურად დაიგეგმა ამ შემთხვევაში ყველაფერი. ანუ დაიგეგმა, რომ ყველანი უნდა ჩავსვათ ლოკდაუნში. არანაირი განსხვავება რეგიონებს შორის, თქვა თბილისი ისევ ლოკდაუნში უნდა იჯდეს, როგორც თქვა, არ ვიცი, ქარელი. ხო, ვიღოთ იმისო, რომ პრინციპულად განსხვავებულია მოსახლეობის სიმჭიდროვე და კიდე ბევრი რაღაც სხვა ფაქტორი. კიდე რა, კიდე ის რომ ამ ლოკდაუნებმა იქნება პირიქით უარყოფითი შედეგი მოაქვს მაგას. მაგალითად ის რომ გეგმიური ოპერაციები აღარ კეთდება, იმიტომ ჰოსპიტალები დავცვალეთ, იმიტომ შეგვეშინა ძალიან რომ არ მიწყდომოდნენ ეს კოვიდიანი პაციენტები და ამის გამო იქნება პირიქით უფრო მეტი პაციენტი ყვდება სხვა რაღაც დაავადებების გამო. იმ უზარმაზარ ფაქტორს რო შევეშვათ, რაც არის თქვათ, რაც წინ გველოდება, რაც არის ეკონომიკური სიდუხჭირე, იმის გამო რომ ეკონომიკა ჩამოუშალეთ და სიღატაკე თავის ხელ იწვევს სიკვდილობის ზრდას ბევრი მიზეზის გამო, არა მარტო იმის გამო რომ ადამიანები შიმშილით მოკვდნენ, უხარისხო საკვების მიღების გამო მოკვდნენ, უამრავი სხვა მიზეზი იგივე სამეცნიერო დახმარება აღარ ხდება წესიერ და შემდეგ. საერთო ჯამში ეს ყველაფერი გამოიწვია იმან რომ ქონდა ამ საკითხისადმი ცენტრალიზებული მიდგომა, ანუ ცენტრალურად დავაგეგმარეთ კრიზისი. რეალურად ჩვენ გამოვიწვიეთ, ჩვენ რა მე არაფერი მწული მაგაში არ მოვიდა ჩვენ ალბათ. მაგრამ ვინც დაგეგმა ეს, იმან გამოიწვია ეს კრიზისი. ეს არის შეუკვეთა მათ შორის. კი, ანუ ვინც შეუკვეთა იმ ოპოზიციის. მაგრამ ესეთი რაღაცა მე არ მგონია მაგალითად რომ შვედეთში მოსახლეობა იყო როგორ თქვა მონდომებული, მაინც და მაინც ეგრე გააკეთებენ იმ თავრობას. უბრალოდ იქ აღმოჩნდა ეგეთი რომ რაღაც საკვანძო თანამდებობაზე ეპიდემიოლოგი ვიღაცა და შეიძლება თავრობის ვიღაცები და შეიძლება კი იყო ეგ ფაქტორიც რომ თქვა შვედეთ რაღაც წაუსოციალისტებს და რაღაც თვითონ დიდი ნდობა მოსახლეობის ამ თავრობის მიერ და თავრობის მოსახლეობის მიერ და რაც აპელირებენ ხშირად და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეგ მიდგომა არის ჩემი აზრით მცდარი, იმიტომ რომ შვედეთ შეიძლება იგივე მომხდარი იყო თავრობაში რაღაც სხვანაირად ტვინმობრეცილი ხალხი რომ მჯდარი იყო და ეგ რატო ვლაპარაკობ ამას? იმიტომ რომ ჩემი 1 და 2 და გინდა 10 ადამიანის გადასაწყვეტი არ უნდა იყოს, მთელი ქვეყანა რა მიმართულებით აირჩევს სვლას. ეს უნდა იყოს ზუსტად default ეგეთი რომ ადამიანებზე არ ვძალადობთ, მთავრობას არ აქვს უფლება რომ მთელი კონსტიტუცია გააჩეროს თუ რაც არის, რა ვიცი, რაც არის ადამიანის უფლებები, ყველაფერს ხაზი გადაუსვოს, იმიტომ რომ აი საგანგებო მდგომარეობა გვაქვს და ამიტომ ყველაფერს ვაჩერებთ.
ანუ ეგ არის ზუსტად არასწორი. ეგ ძალაუფლება მთავრობას უნდა წაერთოს ჩემი და ჯანდაცვა საერთოდ უნდა იყოს საზოგადოებრივი ჯანდაცვა მთავრობის საქმე. ამაზე დიაში შენი პოზიცია ბერმა ადამიანმა იცის, ვინც გიცნობს, რომ შევაჯამოთ ჩემი გადაცემა, აქ ერთი საინტერესო რამე გამოიკვეთა, როდესაც კორონაზე ვსაუბრობ, მნიშვნელოვანია მრიცხველი და მნიშვნელოვანი თუ სტატისტიკას ვეხებით და როგორც ჩანს მანიპულირება ერთით და მეორეთად შესაძლებელია და ერთისა და მეორეც განსხვავებული ტიპის შედეგებს მოგცემს. თუმცა ერთი რაც შეგვიძლია ტენდენცია ცხადაც დავინახოთ, რომ სიკვდილიანობა კორონასაც უფრო მეტი ინფორმაციას ვიღებთ, იმაზე გაცილებით უფრო ნაკლებია კოეფიციენტი, ვიდრე ეს თავიდან გვეგონა და ამას ფიქრობდით, ანუ მნიშვნელი იმაზე უფრო ფართოა ბოლო კვლევებით, ვიდრე ეს სავალადოდ საქართველოს უფრო ფართოა, მრიცხველში რა ხდება, ცოტა ძნელი სათქმელია. საბოლოო ველოდებით მეორე ტალღას შემოდგომაზე, იმიტომ თვითონ ნილ ფერგიუსონმა თქვა, რომ რაც უფრო ეფექტური და კარგად გაკეთებულია ლოკდაუნი, მით უფრო ძლიერი მეორე ტალღას უნდა მეველოდოთ, იმიტომ რომ ჯგუფური იმუნიტეტი არ განვითარდება. მადლობა გიორგი, ჩემთვის ესე ფართო საუბრისთვის იდეაში. ჩემ გადაცემაში ამ კუთხით არავის საუბრია. და იმედია ხოლმე სხვა დროსაც მეწვევი და ვითანამშრავლეთ, მოკლედ ეს იყო ჩემი პოლიტიკური აგორა, დღეს დავამთავრებთ. ჩვენი დღე, ჩვენ ხვალ შევხვდებით ისევ ერთმანეთის დროებით, მეგობრებო.